მოგესალმები მეგობრებო, რომ შენ ვიყურებ ტექნომანს და სანამ Android-ის მომხმარებლები რუიდან 9-ის განახლებას ელოდებიან, Google-მა გამოუშვა ახალი ვერსია Android 10, იგივე Android Q. მე გადმოვიწერე ეს ვერსია, დავაყენებ ჩემს Pixel-ზე. მეორე Pixel-ზე კი დავტოვე Android 9. ამ ვიდეოში განვიხილავ თუ რა სიახლეები მოვიდა ახალ Android-თან ერთად და რა პლუსები აქვს Android 10-ს Android 9-თან შედარებით. ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი და გლობალური სიახლე დაკავშირებულია permission-თან, ანუ იგივე ნებართვებთან. ჩვენ ვიცით ყველამ, რომ ნებისმიერი პროგრამა ან თამაში Android სისტემაზე დაყენების შემდეგ მოითხოვს რაღაც ნებართვებს. მაგალითად, ტაქსის აპლიკაცია გთხოვს უფლებას კონდეს სტომა ჩვენი მოწყობილობის GPS-ზე, რითაც გაიგებს ათ ჩვენს ადგომდებარეობას. ეს უფლება შეიძლება მას მივანიჭოთ ან არა Android 9-ში, თუმცა Android 10 გვაძლევს შესაძლებლობას, მივცეთ ამ პროგრამას ნებართვო, გამოიყენოთ ჩვენ GPS-ი და ჩვენი ლოკაცია მხოლოდ მაშინ, როცა ის გვაქვს გახსნილი. რაც გამორიცხავს იმას, რომ ფონურ რეჟიმში, როცა პროგრამა დახურულია, რაღაცეებში ეს უფლებები გამოიყენოს, რაც თავისთავად ზრდის ელემენტის გამძლეობას და ჩვენს სისტემის უსაფრთხოებას. მეორე მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელსაც უკვე წლებია პირადად მევეოდები, ეს არის სრულყოფილი შავი თემა. Android 9-ზე თითქოს ქონდა შავი თემა, რომელიც რეალურად არ იყო შავი, იყო მუქი ნაცრისფერი. მუქი ნაცრისფერი თემის მინუსი მდგომარეობს იმაში, რომ AMOLED ეკრანებზე პიქსელები რეალურად არ ქრება, ისინი მაინც ანათებენ, ხოლო როცა მართლა შავი ფონია, პიქსელები ენერგიას არ ხარჯავენ, იმიტომ რომ არ ანათებენ, ელემენტი უფრო მეტხანს გვიძლებს და უფრო ეფექტურადაც გამოიყურება ნაცრისფერთან შედარებით. თუმცა Android 10-ის ბეტაში არ გვაქვს შესაძლებლობა შავი თემა სეტინგებიდან ჩოლუბრო დავირჩიოთ. მისი გააქტიურება შესაძლებელია მხოლოდ ენერგიის დამცავი რეჟიმის ჩართვით. თუმცა დასწრებული ვარ Android 10-ის სტაბილურ ვერსიაში ეს შესაძლებლობა ჩვენ ისევ დაგვიბრუნდება და ასევე Android 10-ში ეს თემა ყველაფერს აშავებს სისტემის ყველა კომპონენტს, ყველა ნაწილს, არა ისე რაღაც ნაწილს, როგორც ამას Android 9 აკეთებდა. მესამე ნაციონალური და გლობალური სიახლე გახლავთ ის, რომ Android 10-ს ექნება შესაძლებლობა შევაერთოთ მონიტორს და გამოვიყენოთ ჩვენი მოწყობილობა როგორც დესკტოპ კომპიუტერი. და რაც ყველაზე კარგია, ამისთვის Samsung-ისგან განსხვავებით არ დაგჭირდება რაიმე დამატებით მოწყობილობა, როგორიც არის მის შემთხვევაში Samsung DeX-ი და ამის გაკეთება შეძლო სტანდარტული USB კაბელით, ანუ კაბელდაც, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის Android-ის სატესტო ვერსია, კაბელით ამ რეჟიმში მუშაობა არ გამოდის, ხოლო რაც შეეხება უკაბელოდ, ამისთვის ამ მომენტში საჭიროა Chromecast-ი, რომელიც მე სამწუხაროდ არ მაქვს. თუმცა Android 10-ის გამოსვლისთანავე მე ამას უკვე გავტესტავ. რაც შეეხება შედარებით უმნიშვნელო, მაგრამ სასიამოვნო სიახლეებს, პირველ რიგში გამოყოფდი Wi-Fi-ს პაროლის QR კოდის სახით გაზიარებას. ანუ ეს არის ძალიან პრაქტიკული და მარტივი ფუნქცია. ამისთვის როგორც ხედავთ, შევდივართ ჩვენს Wi-Fi-ზე, რომელიც პაროლის გვაქვს, ვაძლევთ გაზიარებას, მეორე ტელეფონში უბრალოდ ხსნით კამერას, რომელიც ავტომატურად აღიქონს ამ QR კოდს, ვაჭერთ Wi-Fi-ს სახელს და ავტომატურად უკავშირდებით, არ გჭირდება Wi-Fi-ს სახელის და პაროლის ციფრების თითოეულ კარნახი. თუ მთავარი გვერდიდან წაგვეშალა რაიმე აპლიკაციის ხატულა, ერთი თითის მოძრაობით შეგვიძლია ის ისევ თავის ადგილას დავაბრუნოთ და თავიდან არ ვეძებოთ ეს API მენიუში და ისევ თავიდან არ ვამატოთ მთავარ გვერდზე. აპების მონაცემებიდან უკვე შეგვიძლია მისი წაშლის და ძალით გაჩერების გარდა გავხსნათ ისინი, რაც ძალიან კომფორტულია მაშინ, როცა ბევრი პროგრამა და თამაში გვიწერია ტელეფონში და არ ვიცით რომელია, აი აქედან უკვე სანამ წავშლით ნახავს თუ რა არის და ცალკე არ გვიწევს მენიში ძებნა. ამ ყველაფრის გარდა არის ბევრი წვრილმანი სიახლე, რომელიც დაკავშირებულია ვიზუალთან, შეცვლილია შრიფტები და გამომძებულია ანიმაციები, მაგრამ ამ ყველაფერზე საუბარს ახლა აზრი არ აქვს, იმიტომ რომ Android-ი არის მაინც ბეტა ვერსიაში და სრული ვერსიისთვის უკვე ეს ყველაფერი კიდევ უფრო ლამაზად დახვეწილი იქნება და სწორედ მაშინ, როცა ეს მოხდება, მაშინ განვიხილავ ამ ყველაფერს დეტალურად და სწორედ მაშინ შევადარებ Android 10-ს და Android 9-ს სისწრაფეში და ენერგოეფექტურობაში. თუ შენ არ ხარ სტოკ, ანუ სულ Android-ის მომხმარებელი, თავისუფლად არის შესაძლებელი, რომ ყველა ის სიახლე, რომელიც მოყვა Android 10-ს, შენ უკვე ქონოდა შენ ძველ Android 9-ში ან თუნდაც 8-ში და ამაში გასაგვირი არ არის არაფერი და რატო.
Android-ი არის Google-ის პროდუქტი და ნებისმიერი მწარმოებელი იქნება ეს Xiaomi, Huawei, Samsung, Sony თუ HTC. Google-ს უხდიან გარკვეულ თანხას იმისთვის, რომ მათი ოპერაციული სისტემა დააყენონ თავიანთ ტელეფონებზე. Და იმისთვის, რომ ყველა Android-ი არ იყოს ზუსტად ერთნაირი, ეს წარმოებლები Android-ს ცვლიან ვიზუალურად და ფუნქციონალითაც, ანუ ამატებენ რაღაც ფუნქციებს იმისთვის, რომ მიიღონ გამორჩეულები და რაღაცით მოიზიდონ კლიენტები. ხოლო გარკვეული დროის შემდეგ, როცა Google-ს უწევს ახალი ვერსიის Android-ის გამოშვება, ამ ყველაფერს საუკეთესოს სხვადასხვა წარმოებლებისგან იღებს და ამადებს უკვე Android-ში. და აი Google-ის თავდაპირველ Android-ში დამატებული ფუნქციონალი უკვე შემდეგ აქვს ნებისმიერ Android-ს, არა აქვს მნიშვნელობა, რომელი წარმოებლები იქნება. დღეისათვის სულ ეს იყო, თუმცა სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მინდა მადლობა უთხრა იმ ხალხს, ვინც ჩემი პაუზის პერიოდში მკითხულობდნენ და ჩემს ახალ ვიდეოებს ელოდებოდნენ. მინდა გითხრათ, რომ ახალი ვიდეოები დღეიდან უკვე სტაბილურად გამოვა და იმისთვის, რომ არ გამოტოვოთ ეს სიახლეები და აუცილებლად გამოიწერეთ არხი და დააჭერეთ გამოწერის ღელაკის გვერდით ზარუნას, ჩვენ კი ერთმანეთს ძალიან მალე ახალი თემით მომავალ ვიდეოში შევხვდებით.